Ბოსნიის ყოფილი ლიდერი რადოვან კარადიჩი ჰააგის სასამართლოს წინაშე პირველად წარდგება, თუ ის განახლებულ სასამართლო პროცესზე დასწრებას გადაწყვეტს. მისი პირველი მოწმე აჰმედ ზულიჩი სერბების ბანაკის ყოფილი პატიმარი იქნება. კარადიჩს, რომელმაც საკუთარი თავის ადვოკატობა გადაწყვიტა, ზულიჩისთან დაპირისპირება სასამართლო პროცესზე მოუწევს. მიუხედავად იმისა, რომ კარადიჩმა ადვოკატობა საკუთარ თავზე აიღო, ყოფილი იუგოსლავიის საერთაშორისო კრიმინალურმა ტრიბუნალმა მოითხოვა საჭიროების შემთხვევაში სასამართლო პროცესს კარადიჩის ბრიტანელი ადვოკატიც დაესწროს. რადოვან კარადიჩი თითქმის ორი წელი პატიმრობაში იმყოფება. ის ბელგრადში 2008 წელს ბოსნიის მოვლენებიდან 13 წლის შემდეგ დააკავეს. სასამართლო პროცესი რამდენჯერმე გადაიდო. კარადიჩს ბრალად ედება 1992-1993 წლებში ბოსნიელებისა და ხორვატიელების წინააღმდეგ გენოციდის მოწყობა, რათა ეთნიკურად წმინდა სერბული სახელმწიფო შეექმნა. თუმცა ბოსნიის ყოფილი ლიდერი ბოსნია-ჰერცეგოვინას კონფლიქტის დროს კაცობრიობის წინაშე ჩადენილ დანაშაულებებსა და გენოციდში მონაწილეობას უარყოფს.